ქართული ოცნების წევრებმა და საზოგადოების წარმომადგენლებმა ფოთში ნიკო, ნიკოლაძის, ცნობილი, კოშკის, ნაწილის, შესაძლო, ნგრევა, გააპროტესტეს და გამაფრთხილებელი აქცია გამართეს. აქციის მონაწილეებმა კოშკს, ირგვლივ, სიმბოლური, ჯაჭვი, შემოავლეს და ხელისუფლებას, მოუწოდეს არ დაუშვან ისტორიული ნაგებობების ხელყოფა. არ გაბედოთ კოშკის ხელისუფლება. საქართველოს ისტორია 2003 წლიდან არ იწყება, ნუ გვინგრევთ ისტორიას. აქციაზე ახალგაზრდებს ამ შინაარსის პლაკატები ეჭირათ. ჩვენ ქართული ოცნება, ჩვენი მხარდამჭერები დღეს გამაფრთხილებელ აქციას ვაწყობთ, იმიტომ რომ უთხრათ ხელისუფლებას ჩვენი ისტორიის ხელისუფლება და ნგრევა იმისა, რაც დღემდე არის მოტანილი, რუდუნებით ჩვენ ამას არ დაუშვებთ. რამდენიმე წლის წინ ასეთივე საშიშროება შეექმნა ნიკოლაძის აშენებულ საბავშვო ბიბლიოთეკას, ასეთივე საშიშროება შეექმნა ტერნიკოგოსოვის დატოვებულ შენობას. დღეს იმავე საშიშროების წინ დგას ნიკოლაძის კოშკი. თუნდაც ის ფაქტი, რომ გაჟღერდა აზრი მისი დანგრევის შესახებ, მის თუნდაც ნაწილის დანგრევის შესახებ, უკვე არის საშიში და სახიფათო. ხელისუფლება დიდი ხანია უკვე მხილებული ია იმაში, რომ ის ებრძვის არა მარტო ქართულ ეროვნულ კულტურულ და რელიგიურ ძეგლებს, არამედ ის ებრძვის დიდ ქართველებს, მაგალითად როგორც იყო ნიკო ნიკოლაძე, და შესაბამისად მთლიანად ებრძვის ქართულ ეროვნულ ცნობიერებას.